გაგა! ბატონო! ბიჭო, ხმამაღლაო, რო არ გვესმისო, კარგადო და უყურე ჩვენმა მომხმარებელმა დღეს მომიტანა ეს საჩუქრად რა, არ იცი, გახსენიება? მე კი ვიცი, რა, რა? რა? ნახე რა, რა გამამიგზავნა უყურე. კარგად რო გევიგონო. მითხრეს რომ მე როგორც ჩვენ ახლა ამაში არ ვერკვევით, ხო? იძახიან რომ პროფესიონალური არისო. კაია, აა ეტყობა ხარისხზე. აი, თანდათან დავხვეწავ. ჩემ ხმას ეგ უნდა კიდე ბიჭო. უფრო გოუვარდება ტელეფონი ხელიდან. და რა მინდა იცი რო გითხრა კიდე? ამ კვირაში რამდენი ადამიანი ჩამოვიდა საქართველოდან ჩვენი გულისთვის, რომ ჩვენ ვენახეთ და ბელგიიდან კიდე ჩამოვიდნენ ერთი ოჯახი. და რა მითხრეს, იცი, გამომხედე, მერია თვარიელი მაგ. მაინტერესებს მე დასატენი და მოვსინჯოთ მერე რა ფერი იმუშავე. იძახიან კაი მარკა არის, არ ვიცი. ხო და რა მინდა იცი რო გითხრა? მადლობა მინდა ამ ხალხს გადაუხადო. რომ საქართველოში ხალხს გაუჩნდა იმის საშუალება, რომ იტალიაში ოჯახი ჩამოფრინდეს, თან ამ ბიჭმა მითხრა, რომ საერთოდ არანაირი ის არ მქონდაო, იტალია 9 ჯერ მაქვს ნანახიო, არანაირი საქმე არ მქონდა, ორშაბათს სამსახურში მივდივარო. და მიხარია, რომ ხალხს გაუჩნდა, ჩამოვიდა, გვნახა, მოგვეფერა ჩვენ რესტორანში იქეიფეს და წავიდნენ კმაყოფილები. და ჩემო მეგობრებო, მართლა მიხარია, რომ ხალხს ასეთი საშუალება გაუჩნდა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ადრე წარმოუდგენელი იყო, სხვა ქვეყანაში სადღაც საზღვარგარეთ განაუფრენილიყავი, გექეიფა და ჩამოსულიყავი. ძალიან ბევრმა კიდე დაბადების დღე გადაიხადა აქ საქართველოდან პანე ჯურჯიანოში, რა თქმა უნდა. და მეც 14-ში რომ ექნება, სავარაუდოდ აქ გადავიხდი და თან ამას დავტესტავთ მანამდე რა ვარი იქნება და ხო და მიხარია, რომ ასეთი წარმატებულები არიან ქართველები, ასეთი წარმატებულად მიდის საქმე, მაგრამ კიდევ უფრო შესაძლებელია, რომ წარმატებულად იყოს საქართველოში საქმე, ბევრი პრობლემებია, მაგრამ ყველაფერი გამოსწორდება. მიყვარხართ ჩემო მეგობრებო, პანე ჯორჯიანო! ნუმერო უნო. ორიგინალ, პრიხაცი წეკნა. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო, მიყვარხართ ყველა..